მიხეილ სააკაშვილმაც დაგმო გაბუნია საქციელი. ანუ რა გამოდის? გიორგის ორივე ღმერთი გაუწყრა? დღეს ცნობილი თამადა ბრძანდები ბატონო ვლადო. და კლინიკაში დამხმარეთ მე დაგხავთ თუ მე რიკითაც. 22 საათს. ხოიშიტო, ჩემი ორი შვილი ჩვენი დამსახურება არისო. ხოდა, ქმარი გვერდზე ვარ, მე ვხარ შენაშვილი ვარ, ფარიან. ხუთი კაცი უნდა შეიკრიბოს და დავიცვათ საქართველო? აშკარად კორკოტას კონსულტაციები ეთქობა მიშას. ქუჩის ბიჭები ვართ, რო იძახით, მოგიპარავთ რამე? ვისეუბნება, ნახე რა. ჯერ მარტო ბოის თუმეს 4 სიმღერა მოუპარე. არა, შენი საქციელი თო მუსიკოსული, არჩენი და მიაგიხსნა, ბიჭო, მაგი? მარტო თქვენნაირი, ბიჭო, თქვენნაირი ქუჩის ბიჭები 153 გამოუშვა პრეზიდენტმა წინაკვირაში 3 კვირა. რა განჩენილი კიდე? ხანელობის გეუბნება, შეხედო ხაჯილობის ძერ. ხანელობის ხაჯილობის ძერ. აიმე გამაჟრიალა. აი. პოსტივის ღამის შოუ გიორგი გაბუნიასთან ერთად. მაესტროს ეთერში.